Приоритети пирда пиретер ши брундеба, да чуен стумреб су брундебит, бесо чубинидзе, журналисти, бесо рогор пикроп. Чартвазе квавс ки деви ме. Симгера иба деба куя, чартвазе, Анри квавс джохадзе, симгера иба деба куя ам концепт ромелиц орите шуид ментли сахалсол концерт зе икнеба. Шени азрит, ратом хтеба, исрат хтеба. Родесац вер висмент культурис, мнерис культурис амсахуризган ганмарт эбебс. Асе ихо? Ասի արիս, ասե իկնեմա, ասե իկնեմա, կի ոլդույս ռամթարուբաց ամդամովիտեն, ծիտլեմի, լուրջեմի, թու հավիցի մեր ծանեմի, մինց առունամովիտոս ոլդույս ասե իկնեմա, եմ իտոս կարտուլի ամբավի եղ, ոլդույս հաղացա Մագրամ, հատքվան ունդա իս մոմենտի ռոմ ախալց այս կերը դա սավուբրով դիտվիլի սովիս գոնիս զեպազայ։ Կացիլ է միտ արգի պրոյեկտիս դա պրոգրամմի շետավազեպա շելը, ոտա էս էց ապրիորի ակսիոմա արջիկ դեպա ամազնամ� Չեմ իս ազրիտ, չեմ պերսոնալ ազրիա, ահարբ գոնիրով թվիլիս, իկսաց ծորձոմբիաս թվիլիս ու արիսմիս, չեմ իս այ ամկած սերպտարակ պրետենձի էբի, մագրա մեր որձ մսմենես, ամկած Սամցուխարոտ, իմտորով կուլտուրաս չիրդեղաց հալք եմ իմարդուրովոտ, այս արվիցի կասաժգերեբելի աթու առամագր, ասի ադամ է ունդավտուխարը։ Կասաժգերեբելի է։ Հո, մոմեցի թես միլիոն օրասի աթասի մեդը գագի Հատքման ունդ առասոր է, կարտուլի է մետ, կարտուլի խարդա իմի տոմաց հարը առասոր, չեմ թույս, շեիլ է, բապ, իրդապես շեմ իլ է, ուգզար երգեմ ուզ է ուպրո ախլոբել է, ուդրեք ախաբերցի սկարինց է, սխագակ է բիտովով, Հավս ադրաց իկ զեմից այդանց ուկ է թավերաղացերս, շեինց լեպա մեզ դամ է բարդոս իսրով, ուգզար արգեմից ուպրոգ ամբովիկ անոյմ կոնցերձ է, ուդրեք ախացիս կարից է, իմ տոր ես ուպրո չեմ միանի, ասե իխո նացիոնալ է բիզրոս, ասի Հաղթեպոտա մաշին ռոտեսաց ասավե իկնան ուղմակոպիլո մոմգերլեպի, ռոտեսաց պենակետելությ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  Սավոբարի իմ ասորը դավոնդավորը թրիմ ասը դավարակիրով կուլտուրի սրաղս գանգոպիլև է իխուր է բատրաղսաց։ Մոտի ես ամնիշնելու բակ ռադրով իխո խալխնով, իխո շևարնադիս դրոց, իխո կամսախորդի այդրոց, իխո կամսախոր Համսախորդի աս դրոսաց, մերի արսեպով դա շևարդադիս դրոսաց, արսեպով դա նացիոնալովիս դրոս դու սահակաշուլի դրոս ռոգործքենցի ծախի դա վարսեպով դղեսաց, արիս ես պակտին, ես ուկավ է պակտի է, ես էրդի, մեր մոմենտ, ի
რაც გაკეთებული არა რატომ იხურება თუ გაქვს თუ იცით მიზეზი რა ადამიანი ერთი წამეც მაქვს ეგ ინფორმაცია ხო საკითხი ეგეთია რა ვიღაცამ რაღაცა აშენა შენ თუ მაგარი ტიპი ხარ იმაზე კარგი გააკეთე რა ნუ დაანგრევ ჯერ იმას სანამ არ შექმნი ახალს ესე არის ეხლა რაც შეიძლება ჩემთან დაკავშირებით გასაგებია შეიძლება ვიღაც ნაწყენი იყოს თუმცა მაინც დავაფიქსირებ იმას დროს რომ იმაზე კარგი კონცერტები მაინც ვერ გავუკეთებიათ რასაც ვაკეთებდით იმ დროს ჩვენ ძალიან ბევრი ვირეპეტიციეთ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ ჯერ სანამ კომპანია გვექნებოდა სანამ ჩვენ გავიდოდით ამ თემებს გავაკეთებდით სანამ ჯერ მოვეფახურებოდით კომერციულ კომპანიებს და მერე მივედით იქამდე რომ თქვა პრეტენზია გქონოდა რომ მონაწილეობა მიგვეღო იმაში რომ შე ტენდერში იგებდი ხოლმე ღონისძიებებს აღარ მოსულში ოღონდ ერთადერთი ტენდერი იყო რაც ეხება სახელმწიფოს ეს იყო სახალხო ზეიმები ეხა ნახეთ იგივეს ვიტყვი. რაღაცა ჩვენი თანხა იყო ახალი წლის, აი გეტყვი ზუსტ თანხას, რაღაცა 280,000 თუ რაღაცა. რაც შარშანი იყო 1,000,000 ლარი. ამაში ჩვენ მაქსიმალურად ვეტეოდით ისე რომ ყურებადობაც, ადამიანების დასწრებადობაც აღემატებოდა იმდენს, რომ ეს არ იყო გასახიზიანებელი ხალხისთვის, იმიტომ რომ გაყო ეს მილიონობით მაყურებელი, რომელიც ამ კონცერტებს უყურებდა, რაღაც ერთი თეთრი გამოდიოდა თუ ორი თეთრი, წარმოიდგინეთ, ამაზე. ეს გასაგებია შარშან, რომელიც 1,300,000 დაიხარჯა, როგორც თვითონ გამოაცხადეს, არც ყურებადობა არ ქონდა, იმიტომ რომ 500 კაცი იდგა ალბათ სადღაც და ტელევიზორში მე მგონი ყურებადობა ქონდა ბევრად ნაკლები კიდე, ალბათ გლობალური გამყინვარების ბრალი. ეხლა რა შეეხება ამას? ჩემი კომპანია არის დახურული უკვე 4 წელია. რაც შეიძლება მომკითხველი არ აყავს ამას და არც არავინ არ კითხულობს, იმიტომ რომ ალბათ ტენდერში არ მივიღო მონაწილეობა, იმიტომ რომ ტენდერში რომ მივიღო მონაწილეობა, ეს უტენდერო დაჯგუფებები, რომელიც დღეს კონცერტებს იგებენ, ისინი ვერ მოიგებდნენ რო იყოს, ხო? ანუ ზუსტად ეს, იმიტომ რომ სანამ ჩვენ ტენდერს მოვიგებდით, მანამდე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჯეოსელის მარტის ყველა პროექტები ისეთი ჩატარებული ყავს, თავისი ჩამოყვანი და ყოველთვის წინააღმდეგი ვიყავით, კიდე მინდა ის დავაფიქსირო ის აზრი ჩამოყვანის, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის ვიყავით ქართული პროდუქტის მომხრე, შექმნის და ასე შემდეგ. ჩვენ იმ 380,000-ში ვატებდით იმას, რომ 30 მომღერალს ჰქონდა 30 ახალი სიმღერა. იწერებოდა ახალი სიმღერა, უფრო სწორად ესე ვიტყვი, რომ ძველი სიმღერა, რომელიც იყო განახლებული. ამაზე მუშაობდა მუსიკოსები ცალკე, პროდიუსერები ცალკე, სტუდიები ცალკე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვასაქმებდით ძალიან ბევრ ხალხს, იყო დასაქმებული უამრავი ადამიანი. რამდენი ქონდა ბიუჯეტი ღონისძიებისთვის? გასაგებია რომ ისა რა ქვია, დავამთავრებ რა. არა, როცა მონოლოგის რეჟიმში ხარ და იმიტომ გეუბნები. 60,000 ლარი იყო ბიუჯეტი, ერთი წუთი, ერთი წუთი. გადასახადები. იანა თავის დღეში მეგრელი სამოსაშე 380,000 ლარი ქონდა ერთ კონკრეტულ ბიუჯეტზე. ხო, ნუ ახალ წელს სხვა ციფრას პერიოდოდ 26 მაისს აკეთებდი და თბილისობას აკეთებდი. არა, არა. არა, ერთი წუთი სხვა რაღაც საუბრობთ ხო? არა, მე მინდა დავამთავრო ერთი საკითხი რა. ის საკითხი არა, დავამთავრო. ჩაგეძიე, არ ჩაგეკითხები. ჩვენ აღარ ვაკეთებ. რატო აღარ აკეთე? იმიტომ რომ რატომ? ხო, გეკითხე, აი რა, იმიტომ რომ აი ზუსტად მაგ პასუხს ვეძებთ 4 წელი. აა, იმიტომ რომ მიშა საკაშვილთან ასოცირდები ალბათ, ჩემი მოსაზრებით და ედუარდ შევარდნაძეს და რატო არ ვასოცირებ? იმიტომ რომ ბალხი იყავი ედუარდ შევარდნაძობის დროს და მაგ ბალხი შეიძლება შენ იყავი, მე არ ყოფილიყავი. რატო მე 41 წელსაო? ბალხი რამე ბალხს დაითვალე. რაღაც მომ. კარგად დაითვალე. 41 წელს ვარ მე. და შენ აგონია მე რამდენს? აა, იქნებეთ შენ ყოფილიყავ რა ბადღევანდელი თავრობის რიცხვი გასა და შენ. ხო, მაგრამ აი დაგაძლევ. არა, არც არავის მოცემული არ მინე, ერთი წუთი გეტყვი ერთ რაღაცა. 380,000 რას აკეთებ? 380,000-ს აკეთებ გონიძებას კარგია, მაგრამ ბიჭო 17 წელიწადი ერთ გონიძებას ვატარებ, წლის გაუთავლა 3800 ლარად. მოდი და შემეჯიბრე. მომეცი 380,000 ლარად. მე რას ვარ? შენ კარგ გონიძებას აკეთებ? არ შენ არ შენაშუაში ხარ. რა? როგორ? როგორ ვარ? ვისეუბნებ. არა, რა? შემეჯიბრეო, ვისეუბნებ. ხო, შემეჯიბრე გონიძების ორგანიზებაში. შენ მეუბნები, მე შემეჯიბრე. კი, მე გეუბნები შენ. მე ხარ გეუბნები სიმღერაში შემეჯიბრემენ. მომღერალი ხარ, იმღერე რა. შე შემეჯიბრე. სულ და დაკეთებდა რა. სულ და დაკეთებდა. ეს არ მაგაცი. ბესო. ბიჭო, ეხა ძალიან სხვა ხარ. ბიჭო, არა, ბესო. ბორის მინე შენ გვარო ჩემზე ბევრი პროდუქტი. რა მოძაბო? რა პრო მუსიკალური პროდუქტი? მუსიკალური გინაცგვი და პროექტ მენეჯერობი. შენ გინაცგვარო ჩემზე ბევრი. გე? რა? აჰა, დაგუგლე მიდი და ნახე. შენგან დამი. ერთ წელიწადში 55 ღონისება გავაკეთე მეთქი, გეუბნები და შენ 300 ბიჭო, არა, ბესო მე. ბესო, რა გააკეთე შენ? რა? რა პროექტი გავაკეთე? ჩაჯექი და დაგუგლე და ნახე.
ეხლა ვილაპარაკო 50 კი ბესო მე გასგულის მო არა ვერ მივხვდით და ამიტომ გეკითხები რასთან შენ სიმღერაში გეჯიბრები ბესო მე არა ვარ ვაფშე მომღერალი მაგაში შეცდო მაშინ აა კომპოზ აა მე მომღერალს გიცხობდი შენ აქამდე ბესო ჩემოუკრო რა ხა ეგეც არის ჩემოუკრო ახლა ერთი წუთი რა ასე რო იღე ბავო ესე უნდა დადგეს ერთი წუთი თუ ჩვენ არ ვაკეთებთ ჩვენზე კარგი გააკეთეთ ერთი წამი ხო თუ ვერ აკეთებთ დაზაბულობ არ გამაკეთებინე ისე მე არა ვაფშე არ მაინტერესებს კეთილი ინებე და სახში წაბრძანდი და უკეთესი იპოვეთ აი ეს არის ფაქტი ან გამოაცხადე მე დედა და მე მივიღე მონაწილეობა მუსიკალური პროექტით კონცერტებს სად ვატარებ ეგ თუ შენ არიცი ეგ შენი პრობლემაა მე დღეს ნახევარი ზედა მე არიცი მე რას ვაკეთე მე არ ვიცი შენ სად ატარე რეგიონებში და მე ვატარებ ლონდონში კიევში მინსკში ბაქოში ბიჭო მე ვატარებ ჩოხატაურში ოზურგეთში ხაშურში გორში ბათუმში ბრალოში მადოთ ვიღებ ამ ჩატარებული ეგ 25 წლის წინ. ხო და ძო აქტუმიშო იმუშავე ამ ხალხისთვის. არა, უნდა ლაპარაკო და ჩატარებული. შენ ეხა ვერ გავიგე ამ მომღერალი ვარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. არა, მოდი დავასრულო. არა, ყვევია ეგ შენ. არა, ამერ და ამერ მე თუ არ გიცნობ ამ მომღერალი არის ხო? არ კიდევ თქო რა. მე ვარ ამიტომ არ შეიძლება მიწოდო ავტორ შემსრულებელი და ავტორ შემსრულებელი, კარგი. ხო ხარ მომღერალი. პირველ რიგში მე ვარ მუსიკოსი. ხო. მე ვარ მუსიკოსი, ეგ უნდა ისე. ძალიან კარგი, მე. როცა პრეტენზია გაქვს ამ სიტყვაზე, რომ გამომიკიდები ვერ მომიგებ სიტყვებით თამაში გეუბნები. ხარ მომღერ, არ ხარ მომღერალი? არ ვაპირებ მე მომღერალს, ერთად ვაფშე საერთოდ არ ვაპირებ ამ თემაზე ლაპარაკზე. არა, როგორ შეიძლება ლაპარაკი? კაცი მე უნდა კიევში ვატარ, თვითონ აქ ჩაატარე, კაი რაღაც, აქ გააკეთე. აქ სამა კონცერტი მაქვს, ბიჭო, ჩატარებელი. ვისე? ბიჭო, არა, ბესოთო, ბიჭო, გეუბნები ესო. კარგი, დიდი მადლობა. აქ რო კონცერტი გააკეთებული, კარგია. რა მნიშვნელობა? რას? რა მნიშვნელობა? ეხა მე შე რო გელაპარაკები ამ თემაზე. აბა, აბა, ახლა მომიგარი ახლა რომ ვიღებ ჩაატარე ხო ჩოხატაურში დაიმაში და მე გე რა ჩავატარე 26 წელიწადია მაგას ვაკეთებ რა ჩავატარე ეგეც არის ესო 26 წელიწადია დიდი მადლობა ასაგები რომ კარგული შეიძლება საკეთებდი კარგია მომწონს ყველაფერი აი არ არის ესე რა მართალია მე ვარ რა მარტო მე უნდა შეგეძლო ძაღლი ისი აღიარებ შემოგა ერთი წამ არ გინდა დაძაბული მოდი სხვა კახასაც მოусმინოთ ეგეთი გამოხედო მაგ მამული ჩეხაგაი არა ეხა ვერ გავიგე ძაბო სიტუაციას არაფრის გამო საერთოდ სხვა პრობლემაზე მოვიდი სალაპარაკო და რაღაცა ის არის და მოდი ერთხელ გორგალის თავი ეძებეთ ყველგან. თავი უნდა გორგალის აი პრობლემის გორდიას კვანძის გადაჭრა თუ გინდა გაუქანე და გადაჭერი მაშინ ეს გორდიას კვანძი. კვანძი უნდა და აკვა არც გაგიგია გორდიას კვანძი რა. მოვიდა და თხოვა რომ გადაცემაში მოვიდა, ერთხელ მოვედი და საბოლოოდ რა. ბიჭო, არ გეთქვი, საერთოდ არ გეთქვი, ვიდრე ამ პრობლემას ვერ მოაღერებელი, მოსკი არ მოდიოდი, რატო არ მოდიოდი? დიახ, სწორედ იმიტომ შეკრიბეთ რომ პრობლემაზე იყო საუბარი. მოდი ერთხელაც იქნება ხოლმე. ესო ჩუბინიძე თქვა რომ რა დაგიჭდა ის ვინც უშუალოდ აკეთებს, ან ორგანიზატორი როგორ უნდა მოიწავოს? ეს ხმა ხომ მიღელება უნდა იმის იქამდე? ხომ იმის ეს ხმა? რა კი არ გეჩუბები ხა? მოდი შეხედავ. არა, დებატების რეჟიმში ვართ. მადლობა. არა, გაკეთე ყოლა, იმიტომ რომ არაფერი არ მიზის. არა, ზო, ნუ მოანდეფეკტო ყოლა ლაპარაკობთ ერთ საჭირო რო. და ყოლამ გავაკეთოთ ის, ვისაც რა მაგრად შეუძლია და იმით დაამტკიცეთ რა. აბსოლუტურად გეთახსნით. და ჩვენ ვამტკიცებთ უკვე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში რა ამ ყოლა. რამდენი წლის განმავლობაში? 25 წლის განმავლობაში, მე გითხრა. 1 წამ. 25 წლის განმავლობაში. ალაპარაკი აქ მანეთას საჩხუბრად ხო? ხო, არ ვიცი რა. არა, იმიტომ რომ რატო გამოდი? დიდი მადლობა. არა, მე ახლა დაასრულე. ხელი მოგიმართოს. ყველა თავის გაკეთებულ კონცერტზე და თავის ხარილზე, რა თქმა უნდა, პასუხისგებელია სადაც აკეთებს, გინდა ჩოხოტაურში იყოს და გინდა ლონდონში იყოს, სადაც გინდა ეგ იყოს, რა. ამ ხარეს კიდე გეუნები, შენ რაც ამნედო მე მაგარი გავაკეთეო, უნდა თქვას ეს იმან, სადაც გააკეთე და ვინც გიყურა და კითხავი მე, ჩადი კითხე. კითხავი მე მიმხავს? კაცო, მე ზოგადად ვიძახითო, შენ რო რაღაცას აკეთებს? აბა მე რა ვთქვი სხვა? ეხლა მე და შენ ტაძრისკენ მიმოვთხოვავს სხვა გზაზე. არა, გასაგებია, მოდი დავასრულოთ. ხოდე გასწია, ჩუბინი, მოდი დავასრულოთ. არანაირად ისვენი არასწორად წავიდა, ეხლა ეს მემართულება ჩვენ საუბრობთ აქ ზოგად. ჩემო გიორგი, ეხლა შეძაქციემ ამ ალბათ ეს ჩუბები და რაღაცა და მე ნახავთ არ